მუშაობ მესამე საჯარო სკოლაში. Pedagogi var, დაწყებითების პედაგოგი ვარ და ასევე ისტის პედაგოგიც ვიყავი. Მე ვიყავი ნასწავლი სასომხეთში, ქალაქ გიუმრიში, დაწყებითების პედაგოგად ვისწავლე და მე გადავწყვიტე, რომ რატომაც არა, მეორე უმაღლესი განათლებაც რომ მივიღო, ხელს არ შემიშლის და ვისწავლე, ჩავაბარე ოპიზარში, გამოცდები ჩავაბარე და უმაღლესი ქულა მივიღე. Და ჩავერიცხე მაგ კომპიუტერების კურსებზე. Დიდი სიყვარულით, აი ძალიან მიყვარდა კომპიუტერები და მაგიტო, ალბათ მაგედან გამომდინარე ჩავაბარე კომპიუტერებზე. თანამედროვე ტექნოლოგიები ყველგან ხო არის საჭირო კომპიუტერები, კომპიუტერის გარეშე ზოგადად ახლა ამ 21 საუკუნეში ვერაფერს ვერ გააკეთებ და მაგიტომაც გადავწყვიტე ეგრე რომ ჩამებარებინა ოპიზარში.